ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გადაცემის მეორე ნაწილში, როგორც გითხარით, ადამიანის უფლებებზე გავაგრძელებთ საუბარს და დღეს უნდა ვისაუბროთ იმ ადამიანებზე, რომლის უფლებებიც ყოველდღიურად ილახება ამ გასული ოქროს განმავლობაში და ძალიან ბევრი აქტივისტი და არამხოლოდ აქტივისტი, ზოგადად ადამიანები, რომლებიც პროტესტს გამოთქვამენ სხვადასხვა მიმართულებით ირღვევა მათი უფლებები, მათ შორის სამართალწარმოების ნაწილში, სამართალდამცავებთან, ასე ვთქვათ, არათანაზომიერი და არასწორი მოპყრობა, ძალიან ბევრი სპექტრი აქვს სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ადამიანის უფლებების დარღვევა. აი, რაღაც რო დაგჭირდეს ადამიანს, რაღაცნაირად გახსენდება პირველ რიგში ახალგაზრდა იურისტები, რომლისგანაც რეალურად ელოდები დახმარებას, ან მედიას, იმიტომ რომ ეს სამწუხაროდ ესეთ რეალობაში აღმოჩნდით, იმიტომ რომ პრაქტიკულად დაუცველები ვართ სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში. კი, ანა სუბელიანთან ვისაუბროთ ამ თემაზე და სტუმრად ყავს ქერთი აბაშიძე, ადამიანის უფლებათა სახლის უფროსი მრჩეველი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ვიცი რომ საერთაშორისო ფონდის უფროსი ადამიანი ძალიან მოგვიანებით, რომ დიდი ხანია ჩვენთან. სახლის ფონდი მიწერია მაგრამ. კი ბატონო. მოგესალმებით, მე ძალიან მომენატრეთ, მომენატრა ჩვენი მაყურებელი, ძალიან ბევრი რამ დაგვიგროვდა სათქმელი სასაუბრო, ბევრი ვისაუბრეთ მანამ სანამ ეთერებში ვიყავით. ჯერ კიდე შარშან ჩვენი ეთერი იყო ერთ-ერთი ის რაღაცა პირველი წყარო დანაც დაიწყო ამ შემდეგ რუსულ კანონად შეფასებული კანონის შესახებ დისკუსია. განგაში ატეხილი გვქონდა. განგაში ატეხილი გვქონდა, შაშან ნამდვილად საზოგადოებამ მიაღწია გარკვეულ გამარჯვებას, თუმცა ეს გამარჯვება დასრულდა იმით, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა შურისძიება სამოქალაქო საზოგადოებაზე და თავისი დაპირება, რომ ამ კანონს არ შემოაბრუნებდა, რა თქმა უნდა დაარღვია, წელს ბევრად უფრო მძიმე ბრძოლაში მოგვიწია შესვლა. სამწუხაროდ კანონი მიღებულია, ამიტომ ახლა საუბარი მხოლოდ რუსულ კანონზე ალბათ რელევანტური აღარ არის, ახლა უკვე საუბარი გვაქვს რუსულ რეჟიმზე. დემოკრატიის სწრაფ, ასე ვთქვათ, კარგვის პროცესზე, ადამიანის უფლებების კუთხით გადადგმულ ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვან უკუსლაზე და უკან გადადგმულ ნაბიჯებზე და ერთია, ვთქვათ, ის, რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ ის ორგანიზაციები, ის ინსტიტუციები, რომლებიც ადამიანის უფლებათა საზარაჯოზე იდგნენ წლების განმავლობაში, მათ ეზღუდებათ საქმიანობა და ეს თავისთავად აისახება ადამიანის უფლებების დაცვაზე და მდგომარეობაზე ქვეყანაში, ასევე უშუალოდ ხელისუფლება პირდაპირ ლახავს უფლებებს არამხოლოდ ამ კანონით, არამედ მისი აღსრულებით და მისი აღსრულებით, რომელიც დაიწყო კანონის მიღებამდე და დამტკიცებამდე, კიდე ამოქმედებამდე. ჩვენ ვიცით, რომ ამოქმედების ვადა ჯერ არ დამდგარა, თუმცა მიუხედავად ამისა ყოველდღიურად გვესმის არაერთი შემთხვევა რეპრესიების, ადამიანების შევიწროვების, უკანონო დევნის. არ არის აღმოჩენილი და იდენტიფიცირებული სამწუხაროდ არც ერთ შემთხვევაში. ნამდვილად ძალიან ძიმე ვითარებაა და ქეთის მინდა ვთხოვ რაღაცნაირად ზოგადი შეფასება, რამდენად რა თქვა საფრთხების წინაშე ვდგავართ, დღეს რა რეალობა გვაქვს ერთის მხრივ და ასევე რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს. ამ მხრივ ალბათ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება სხვა ქვეყნების გამოცდილება, პირველ რიგში რუსეთის, მაგრამ ასევე იმ ქვეყნების, სადაც აი ეს რუსული მიდგომა გამოყენებული იქნა და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ეს კალკირება ხდება და გადაწერა ამ კანონების, რომელიც რუსეთში საკმაოდ ბევრი წლის წინ დაიწყო, წლიდან წლამდე გაუარეს და მდგომარეობა და გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გარკვეული პროგნოზები გავაკეთოთ, რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს ჩვენს ქვეყანაშიც იმ შემთხვევაში, თუკი ჩვენ ვერ შევძლებთ ამ რუსული რეჟიმის შეცვლას და რატომ არის თქვათ რუსული რეჟიმის შეცვლა ძალიან მნიშვნელოვანი ეგზისტენციური საკითხი შეიძლება ითქვას ჩვენი საზოგადოებისთვის დღეს. კეთი მადლობა სტუმრობისთვის და როგორ შეაფასებდი არსებულ მდგომარეობას? ზოგადი შეფასებით დავიწყოთ და შემდეგ უკვე კონკრეტულ საკითხებზე გადავიდეთ, რა კონკრეტული უფლებები იზღუდება აი ამ არსებული კანონმდებლობით და იმ მიდგომებით, რასაც ხელისუფლება ახორციელებს დღეს ჩვენს ქვეყანაში. მადლობა ანა, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს 30 წელია უფლებადამცველების მხარდაჭერასა და გაძლიერებაზე აღმოსავლეთ ევროპაში, დასავლეთ ბალკანეთზე, სამხრეთ კავკასიაში და ჩვენი პარტნიორები არიან ადამიანის უფლებათა სახლები, რომლებიც არიან ადგილ
მშობლობრივი სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების კოალიციები. Ანუ ჩვენ ძალიან მრავალმხრივ გარემოში მუშაობის გამოცდილება გვაქვს და ასევე წლებია ადვოკატირებას ვეწევით საერთაშორისო დონეზე უფლებადამცველების სტანდარტების გასავითარებლად. ეს არის ძირითადად გაეროს სტანდარტები, რომლებიც ეფუძნება გაეროს დეკლარაციას უფლებადამცველების შესახებ 1999 წელს მიიღეს, ასევე ევროპის საბჭოს, ეუთოს, ევროკავშირის ინსტრუმენტებს უფლებადამცველების დასაცავად. საქართველოში ჩვენ მუშაობთ 2006 წლიდან დაახლოებით და ყავს ადგილობრივი პარტნიორი თბილისის ადამიანის უფლებათა სახლი, რომელიც თავის მხრივ არის კოალიცია არასამთავრობო ორგანიზაციების. ბოლო წლებში განსაკუთრებით ჩვენ საქართველოში ვაკვირდებოდით უფლებადამცველების მდგომარეობის გაუარესებას. ჯერ კიდევ 2021 წელს ჩვენ ცოტა ძველი ამბავია, მაგრამ ვფიქრობ მნიშვნელოვანია საერთო სურათის დასახელება. რომ 2021 წელს ჩვენ გამოეცით კვლევა, სადაც გამოვიკვლიოთ უფლებადამცველების მდგომარეობა სამხრეთ კავკასიის, აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რამდენიმე ქვეყანაში. 200 რესპონდენტი ყავდა დაახლოებით უფლებადამცველები, ვინც გამოკითხეთ და ჩვენ ნახეთ, რომ საქართველოში, რომელიც ამ მდგომარეობით ჯერ კიდევ ჰიბრიდულ რეჟიმად მოიაზრება, რომელიც თან დემოკრატიულია, მაგრამ ხარვეზიანი დემოკრატია, თუმცა წელს უკვე მიმართულება ავტორიტარიზმისკენ თქვა, რომ ავტორიტარიზმისკენ არის მიდრეკილი და ამ კანონის და მისი თამდევი რეპრესიების გათვალისწინებით გაიცეთ, შეიძლება ბევრად გაუარესებული ანალიზი მივიღოთ ამ ხრივაც. მაშინ, თუმცა 2021 წელს საქართველოს ესეთ კლასიკურ ჰიბრიდულ ქვეყანად ითვლებოდა და ჯერ კიდევ მაშინ ჩანდა, რომ მდგომარეობა უფლებადამცველების უარესდებოდა და რომ რისკები იზრდებოდა. რა თქმა უნდა, ავტორიტარული ქვეყნებისგან განსხვავებით საქართველოში ისეთი მძიმე დარღვევები ჯერ კიდევ არისო, მაგრამ თუ კი ავტორიტარულ ქვეყნებში ვამბობთ, რომ აი ეს რისკები არის მძიმე, მაგრამ მეტნაკლებად სტაბილურია, საქართველოში ჩანდა და ასევე რამდენიმე ჰიბრიდულ ქვეყანაში, მარტო საქართველო არისო ეს ამოვარდნა ტრენდიდან სამწუხაროდ, რომ ეს რისკები უფლებადამცველების წინააღმდეგ იზრდებოდა. ტენდენცია გამოიკვეთა. ტენდენცია იყო უარყოფითი. და ჯერ კიდევ მაშინ ვამბობთ, რომ საქართველო არის, ასე თქვა, ადრეული განგაშის ეტაპზე, თქვენ რომ განგაში ახსენეთ წეღან, და ჯერ კიდევ მაშინ ვამბობთ, რომ საქართველო არის ადრეული განგაშის ეტაპზე. ამის მერე თქვენ რომ დააკვირდეთ ჩვენი ქსელის, ასე თქვა, განცხადებებს, თუ ანალიზს, თუ ანგარიშებს, ყველგან ჩანს, რომ რომელსაც პარტნიორებთან ერთად ამზადებთ ხოლმე, ყველგან ჩანს, რომ უფლებადამცველების მდგომარეობა ნელ-ნელა სტაბილურად უარესდებოდა. იგი უკაცრავად რა იგულისხმება გაუარესებაში საინტერესო. დიახ, აი პირველ რიგში ვიტყვი, უფლებადამცველი არის ნებისმიერი ადამიანი, ვინც მშვიდობიანად იცავს ადამიანის უფლებას პროფესიის მიუხედავად. ფეხბურთელი შეიძლება მაგალითად იყოს უფლებადამცველი და ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ გურამ კაშიაც შეგვიძლია უფლებადამცველად მოვიაზროს. შეიძლება ახლა ითქვას, რომ ყველა მხარი ლგბტ-თან შესაძ ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ისაუბრა უფლებებზე, რაც ასევე არის უფლებები. ან დღევანდელ კონტექსში შეიძლება ვთქვათ ალბათ ისიც, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც აი ამ ფართო დემონსტრაციებში არის ჩართული იმისთვის, რომ ადამიანის უფლებების შემზღუდველი კანონმდებლობების წინააღმდეგ გაილაშქროს, ეს თითოეული ადამიანიც გარკვეული თვალსაზრისით შეიძლება მოვიაზროთ როგორც უფლებადამცველი და მათ მიმართ წარმოებული აი ეს რაღაცა რეპრესიული ნაბიჯები, ასევე უფლებადაცვითი საქმიანობის შემზღუდველ ნაბიჯებად შეიძლება შეფასდეს. ის ადამიანები, ვინც სისტემურად მუშაობენ უფლებრივ მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, სულ ერთი არა პროფესია აქვთ, ჟურნალისტებიც ძალიან ხშირად არიან უფლებადამცველები. და ამ უფლებადამცველების წინააღმდეგ მდგომარეობის გაუარესებაში უგულისხმობდით ჩვენ მაშინ თავდასხმების გახშირებას, ფიზიკურ თავდასხმებსაც მათ შორის 2021 წლის 5 ივლისის და თამდე მდგომარეობა გვახსოვს, იყო ფიზიკური თავდასხმებიც ძალიან ხშირად ჟურნალისტებზე, რომლებიც ზოგჯერ უფლებადამცველებად მოიაზრებიან იმ საქმიანობის გამო, რასაც აშუქებენ და რასაც იკვლევენ. ასევე იყო ფარული მიყურადება, უკანონო მიყურადების შემთხვევები, იყო ცილისწამებლური კამპანიები ძალიან ხშირად, იყო მუქარები უფლებადამცველების წინააღმდეგ და ჩვენ სხვათაშორის მაშინ თქვით, რომ ქალი უფლებადამცველები და ლგბტ უფლებადამცველები განსაკუთრებული რისკის ქვეშ იყვნენ, ისევე როგორც გარემოს დამცველები, ჟურნალისტები და რეგიონში მცხოვრები უფლებადამცველები. და ჩვენ ასევე ნახეთ ფიზიკური თავდასხმების მიღმა ბოლო პერიოდში წამოვიდა ასევე ეგრეთ წოდებული ცილისწამებლური სარჩელები ჟურნალისტების და საზოგადოებრივი ორგანიზაციების წინააღმდეგ, რომლებიც მეტწილად კორუფციას ააშკარავებდნენ. ეს სარჩელები
არჩევნები, ეგრეთ წოდებული სლაპები არის, შხამიანი არჩევნები, ხშირად ცილის წამების და მიმართულია მხოლოდ იმისკენ, რომ დააზიანოს ის ისაცივისტია. გამახსენდა, გახსოვს ბავშვების დასაქმებასთან დაკავშირებით ზემო აჭარის მთიანეთში და გურიდან, რომ ბავშვები გადაყავდათ სამუშაოდ, იქაც იყო ბევრი დარღვევები, რომელიც რატომღაც მერე აღარ გააშკარავდა კი არა, ნუ რაღაცნაირად ვეღარ მოხერხდა ამ საქმის ბოლომდე მიყვანა, იმიტომ რომ ხო, ბევრი მაგალითი შეიძლება. მაგალითი სამწუხაროდ ბევრია და კიდევ ჩვენ ვამბობდით, რომ ხდება სტიგმატიზება უფლებადამცველების და ზოგადად ვაკვირდებოდით, რომ უფლებადამცველები იხატებოდნენ როგორც მტერი, ანუ მტრის ხატი იქნებოდა უფლებადამცველები. ფაქტობრივად ეს ნარატივი, რომელსაც დაეფუძნა შემდეგ ეს საკანონმდებლო ცვლილება, მანამდე უკვე იყო ეს დისკურსი აგორებული ხელისუფლების მხრიდან და სახელმწიფო მედიების მხრიდან, ანუ აქტიურად ხდებოდა ამ შინაარსების გავრცელება და შემდეგ ამას დააშენდა უკვე კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივები. დიახ, ეს ტენდენცია იყო, ანუ ყველა მიმართულებით ძალიან უარესობისგან მიმართული და ასევე ჩვენასაც ვაკვირდებოდით იყო ის საკითხები, რომლებიც შემდგომ ძალიან კარგად ასახა ნოემბერში სხვათაშორის საქართველოში ვიზიტის შემდეგ გაეროს სპეციალურმა მოხსენებულმა უფლებადამცველების კომარეობის შესახებ. ჩვენ ძალიან ვცდილობთ რამდენიმე წელი, რომ ეს მანდატი ჩამოსულიყო საქართველოში და ძალიან გაგვიხარდა, რომ ნოემბერში შეძლო ჩამოსვლა, ის შეხვდა როგორც ხელისუფლებას, ასევე სამოქალაქო საზოგადოებას ტრადიციულად და ძალიან კარგი ანგარიში წარმოადგინა, რომელშიც ყველა საკითხი იყო კარგად მიმოხილული და ეს ყველა ტენდენცია, რომელზეც აი ამ წუთას ვისაუბრე, მის ანგარიში იყო კარგად ასახული და იქ ამბობდა მერი ლოლორი, ეს ირლანდიელი უფლებადამცველია, ძალიან ვეტერანი უფლებადამცველ საკითხებში და ის ამბობდა, რომ საქართველოში თითქოს ყველაფერი კარგად უნდა იყოს, იმიტომ რომ ამეთო დემოკრატიული ქვეყანა, მაგრამ აშკარად ის წერდა, რომ იქნება მტრის ხატი უფლებადამცველებისგან, მდგომარეობა უარესდება და ის მოუწოდებდა ხელისუფლებას, რომ ჯერ კიდევ არ არის გვიან შემოაბრუნოთ ეს ტენდენცია და იმოქმედოთ განსხვავებულად. კიდევ ერთი ტენდენცია, რაც წეღან გამორჩა და უნდა აღვნიშნო, ეს იყო ასევე უფლებადამცველების დაკავება საპროტესტო აქციების დროს. შეიძლება დააკვირდებოდით, რომ მათ აკავებდნენ სწორედ და არა დაუშვა ცხვებს, ზოგჯერ მხოლოდ იმის გამო, რომ ასე ვთქვათ, შური ეძიათ მათ გამოხატვის თავისუფლებაზე და შეკრების თავისუფლებაზე და მერე ეს ადმინისტრაციული საქმეებიც და ჯარიმებიც, ვიცით როგორ წარიმართება ხოლმე დარღვევებს. მათ შორის აი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი მაგალითი, რაც მახსენდება, არის ის, რომ აი ხუმრობით ვამბობდით ხოლმე, რომ ალბათ არც ისე შორს არის ის მოცემულობა, რომ აი რუსეთში ცარიელი ფურცლისთვის ეს კი აკავებენ ადამიანებს და მაინც ცოტა წარმოდგენა გვიჭირდა, რომ შეიძლებოდა ძალიან მალე ჩვენთანაც დამდგარიყო მსგავსი მოცემულობა და შარშან რამდენიმე აქტივისტი ზუსტად აი ათაშორი შარშან ამ აქციაზე. დიახ, ესეც ვნახეთ, რომ სრულიად მშვიდობიანად მდგარი ადამიანები ცარიელი ფურცლით ხელში დააკავეს აბსოლუტურად არაფრის გულისთვის. ამიტომ ერთი ხრე უნდა ვთქვათ, რომ შეიძლება აი ამ ნეგატიური ტენდენციის გაგრძელება იყო ის კანონი, რომელიც მიიღეს ცოტა ხნის წინ, რომელიც ძალაში შევიდა ცოტა ხნის წინ, მაგრამ მაინც უნდა აღვნიშნო, რომ იმის მიუხედავად, რომ ჩვენ სულ ამბობთ, რომ მდგომარეობა მძიმდება, უარესდება ადრეული განგაში, მაინც თითქოს წარმოუდგენლად გვეჩვენებოდა, რომ საქართველოში შეიძლებოდა ამ კანონის მიღება, იმიტომ რომ ეს კანონი არ არის ჩვეულებრივი რეპრესიული კანონი, ანუ ჩვეულებრივი ნეგატიური კანონი, რომელიც აი რაღაცა ძალიან ცუდი მოხდა და შეზღუდეს, ეს ასეთი კანონი არ არის. ეს არის კანონი, რომელსაც ქვეყანა, არა მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოება, მთელი ქვეყანა გადაყავს სრულიად განსხვავებულ სამართლებრივ სისტემაში. აბსოლუტურად ცვლისთან საგარეო კურსს ეს. ეს საგარეო კურსსაც რომ თავი დავანებოთ, ანუ სუბთა უფლებრივად რომ შევხედოთ, გადავდივართ, ანუ მე ვამბობდი ხოლმე, რომ აი საქართველოს აღარასოდეს აღარ იქნება ისეთი, როგორიც იყო, ეს კანონი თუ მივიღეთ და მე მგონი ვაკვირდებით უკვე, რომ ძალიან ბევრი რაღაც იცვლება და ამ ლოგიკით თუ გაგრძელდა ამ კანონის მოქმედება, ნამდვილად ასე იქნება სამწუხაროდ. იმიტომ რომ მე ამ კანონში პირდაპირ ვამბობთ, რომ დემოკრატიის დაცვა, ადამიანის უფლებებზე მუშაობა, მოწყვლადი ჯგუფების დახმარება, სამართლიანობისთვის ბრძოლა, სოლიდარობა, ურთიერთთანადგომა, ეს არის უცხო. ეს არის რაღაც გარედან შემოტანილი ელემენტი. ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი ქვეყნის მთავარი დემოკრატიული დონორები აქ რაღაც დამალულ საქმიანობას თუ საშიშ საქმიანობას აწარმოებენ, რომლისგანაც ჩვენი სუვერენიტეტი უნდა დავიცვათ. ამ დროს, რა თქმა უნდა, ეს ორგანიზაციები არიან და პარტნიორები ჩვენი სუვერენიტეტი. ხო, ამ დროს კონსტიტუციითაც კი აქვს გარანტირებული, რომ ეს ინსტიტუციები და ეს ორგანიზაციები და ეს ქვეყნები არიან ჩვენი პარტნიორი ქვეყნები და თავად ხელისუფლება და სამთავრობო ინსტიტუციები არ ერთ
გზის იღებენ ხოლმე ფინანსურ მხარდაჭერას და სხვა ტიპის მხარდაჭერას მათგან. და სტიგმატიზებას ვახდენთ უფლებადამცველების და ვამბობთ, რომ აი ეს დისკრიმინაციაზე ხაზი გაუსვა კიდეც ვენციის კომისიამ თავის დასკვნაში და ზოგადად დისკრიმინაცია ითვლება, როდესაც შემოსავლის წყაროს მიხედვით არის განსხვავებული რეგულირება სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების, წეღა რომ ვახსენე გაეროს დეკლარაცია უფლებადამცველების შესახებ, ამ დეკლარაციითაც დაცულია სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების მიერ შემოსავლის მიღება, მიუხედავად მისი წარმოშობისა. და შემდგომმა რეზოლუციებმა ადამიანის უფლებათა საბჭოში გაამყარა კიდევ ეს ჩანაწერი და თქვა, რომ არ უნდა მოხდეს დისკრიმინაცია დაფინანსების წყაროს მიხედვით და სულ ერთია, საიდან მოდის შემოსავალი. ეს სხვათა შორის, ეს ყველა ერთსაც აღნიშნავს, შეიძლება ანა. ამ ყველა შემდგომ რეზოლუციას, რომელიც გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭომ თუ გენერალურმა ასამბლეამ მიიღო 85 წელია, ხო, უკვე გასული, შარშან ვიზე იმედ დეკლარაციის 25 წლის თავი, საქართველოს საერთაშორისო დონეზე ყველა ამ რეზოლუციისთვის ხარი აქვს დაჭერილი. თუმცა ეგ არ შეეხება პოლიტიკური ვალდებულებები. ეგ ალბათ არ შეეხება მტრულად განწყობილ სახელმწიფოდან მომდინარე დაფინანსებებს, თუ სწორად ხვდები, იმიტომ რომ ეს შეეხება ყველაფერს, მაგრამ ეგ მტრულად განწყობილი სახელმწიფოების რეგულაცია არის პოლიტიკური საკითხი, რომ მაგას გული ხო ზუსტად იმდა ჩვენ შემთხვევაში თუ ეგ შეგვიძლია აღვიქვათ რუსიდან მომავალი წყარო, რომელიც პირდაპირ შეიძლება აფინანსებდეს იგივე ადამიანის უფლებების უკუსლას, დემოკრატიის უკუსლას და ჩვენი სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტის მოსპობას, ასე ვთქვათ, მაგ შემთხვევაში ეგ ადამიანის უფლების ნაწილი ალბათ ნიველირებული იქნება. შეიძლება შეფასების ფაქტორს ყვაში, თუმცა მაგასაც გააჩნია, მოდი. მაგასაც თავის კრიტერიუმები ექნება. ფუნდამენტური სახელმწიფოებიდან საკმაოდ მაღალი სტანდარტით უნდა მოხდეს. ასე მარტანუ. თავის კრიტერიუმები ექნება, რომელიც დაკავებული შემთხვევაში სიკეთე აიწონება. ეს კანონი, ამ კანონის ჩანაწერები არის ძალიან ბუნდოვანი. ბევრი რაღაცა არის წინასწარ განუჭრეტელი. ამიტომ სანამ კანონზე არც ეს არ შეიძლება. კანონის ჩანაწერებზე და იმაზე თუ კონკრეტულად რა ტიპის უფლებებს არ ღვევს, ამაზეც მინდა აუცილებლად ვისაუბროთ, მაგრამ ძალიან ნიშანდობლივია ჩემთვის ისიც, რომ ეხა შენც არაერთი დასკვნა და შეფასება აღნიშნე სხვადასხვა ინსტიტუციების, რომელიც უნდა იყოს ხურად საღები და გათვალისწინებული სწორედ იმ ხელმოწერიდან გამომდინარე, რომელთაც უერთდებოდით ჩვენ ამ სხვადასხვა რეზოლუციას, დეკლარაციას და ასე შემდეგ სხვადასხვა წელს. მაგრამ მოხდა ყველა ამ ტიპის შეფასების ნიველირება, გაუფასურება. ზუსტად ჩვენი კანონის, აი რუსული კანონის იდენტური კანონების შეფასება ჩვენ გვაქვს ნანახი ევროპული ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ, მართლმსაჯულების სასამართლოს მიერ ევროკავშირში. ეუთოოდირის შეფასება თავად ჩვენს კანონზე შარშან, ხო? ანუ არის არაერთი ინსტიტუციური მექანიზმი, რომელიც უნდა ყოფილიყო შემაკავებელი ბერკეტი ამ კანონის კიდევ ერთხელ დატრიალების წინააღმდეგ და მისი მიღების წინააღმდეგ, თუმცა ამ ყველაფრის უგულებელყოფა მოხდა. აი ამასაც როგორ შეაფასებ, რა განაცხადს აკეთებს ამით ჩვენი ხელისუფლება, რომ აი ამ დასკვნებს, ამ შეფასებებს არა თუ არ აქცევს ყურადღებას, არამედ მეტიც, ან თავს ეს ხმის ძალიან ღიად უკვე, თქვათ, აქამდე თუ აი ესეთი პოზიცია იყო, რომ რაღაცნაირად ცდილობდნენ, რომ შეფარვით გაეტარებინათ ეს თავიანთი ანტიდემოკრატიული რაღაცა პოლიტიკური ნაბიჯები, ახლა პირდაპირ თავს ეს ხმიან ამ ინსტიტუციებს. ამასაც როგორ შეფასებ და ეს თავის მხრივ რა მოლოდინებს გიჩენს შენ? ეს არის იმის თქმა, რომ საერთაშორისო სამართლებრივ წესრიგს არ ვაღიარებთ, რომ არ ვაღიარებთ საერთაშორისო სამართლებრივ ნორმებს და ჩვენ გვინდა, რომ რაღაც ჩვენი განსხვავებული წესრიგით ვიმოქმედოთ, რომელიც უბრალოდ არ აღიარებს ამ საერთაშორისო სამართლებრივ ვალდებულებებს, რომლებიც არის ადამიანის უფლებების ვალდებულებები და რომლებსაც კიდევ ერთხელ ამბობ, რომ აი ეს საერთაშორისო არენაზე აქამდე ყოველ შემთხვევაში, შემდგომში რა იქნება უკვე მანდ აღარ ვიცი, ანუ შემდგომ რეზოლუციებზე იქნება თუ არა საქართველოს გამხარდაჭერა, აქამდე ვამბობდით, რომ ეს არის ჩვენი როგორც პოლიტიკური, ასევე სამართლებრივი პასუხისგებლობა ქვეყნის. ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ ძალიან დაუცველი ხდება როგორც უფლება, არა მხოლოდ უფლებადამცველები, არამედ ზოგადად სრულიად ყველა საქართველოს მოქალაქე, იმის გამო, რომ ჩვენ მოქმედებთ საერთაშორისო სამართლებრივ მასწესრიგში და თუ კი ეს დაიღვა, თუ კი არ ვაღიარებთ რაღაც უფლებებს, მაშინ გამოდის, რომ ყველაფერი არის თვითნებობაზე და კანონების ბოროტად გამოყენებაზე დაფუძნებული და ასეთ პირობებში უკვე აღარავინ აღარ არის დაცული. ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ უფლებადამცველების მდგომარეობა არის ლიტმუსის ქაღალდი იმისთვის, რომ შევაფასოთ, როგორ არის მოსახლეობის ზოგადი დაცვა, თუ კი მოიშალა მთლიანად ეს სისტემა უფლებების დაცვის საქართველოში და უფლებადამცველები და საერთაშორისო სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციები ვერ იმუშავებენ იმის გამო, რომ უბრალოდ საქართველო აღარ აღიარებს საერთაშორისო სამართლებრივ წესრიგს. ასეთ შემთხვევაში იქნება ძალიან რთული ვითარება თითოეული ამას ექნება გაკონსულტირება ევროკავშირთან ინტეგრაციას და სხვა საკითხებს, რომლებიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და სასიცოცხლო, მაგრამ უფლებრივ ჭრილში რომ შევხედოთ, ეს იქნება ძალიან საშიში თითოეული მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ისინი რჩებიან
იმ თავარი მაშველი გოლის გარეშე, რომელიც 10 წლეულებია იცავს მათ. საქართველო არის ძალიან ღარიბი ქვეყანა და საქართველოში ბევრი სერვისი, ბევრი პროგრამა, რომელსაც წესით სახელმწიფო უნდა ახორციელებდეს, ახორციელებდნენ ამას სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციები. და მათ შორის სახელმწიფოს მიერ განხორციელებული პროგრამების დიდი ნაწილი არის დაფინანსებული სწორედ ევროკავშირისა და ამერიკის. დონორების მიერ, კი ბატონო. კეთი, ჩვენ რაღაცნაირად მინდა ცოტა პოზიტიურ ჭრილში განვიხილოთ ეს ამბავი, რომ ძირითადად ბელორუსიის და რუსეთის მაგალითები მოგვაქვს, მაგრამ არსებობენ ქვეყნები, რომლებმაც თავი დააღწიეს ამ მდგომარეობას. ვერც კანონმა ვერ იარსება ამ ქვეყნებში და რაღაცნაირად გამოძრნენ ამ სიტუაციებიდან. ნუ ბალტიისპირეთის ქვეყნებს გულისხმობ, რომელიც შედარებით უფრო ადრე პერიოდში მოხდა, მაგრამ რაიმე საერთაშორისო გამოცდილება ვთქვათ, აი ამ თქვენი პროფესიულ ჭრილში ადამიანის უფლებების თუ არსებობს? კანონთან დაკავშირებით. კანონთან დაკავშირებით და ზოგადად როგორ შეიძლება აი ამ კრიზისული მდგომარეობის და ვთქვათ გამოხვიდეთ. ერთად უფლებრო ჭრილში რა შევხედოთ, ეს კანონი ან ანამაცახსენა წეღან ჰქონდა მიღებული უნგრეთს და ის ლუქსემბურგის სასამართლომ გაუქმა. ამ ეს ევროკავშირის მასშტაბურების სასამართლომ თქვა, რომ ეს კანონი არ შეესაბამება ევროკავშირის სამართალს, არის დისკრიმინაციული და არღობს გაერთიანების თავისუფლებას, ამიტომ უნგრეთს მოუწია ამ კანონის გაუქმება. ჩვენ ეს პრივილეგია არ გვაქვს ამ წესს. ჩვენ ყავს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, რომელიც ცოტა გვიან, მაგრამ მეც ვფიქრობ, რომ უეჭველად შევა განაცხადი ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, უბრალოდ იქ სამწუხაროდ ვადები ბევრად დიდია ვიდრე ლუქსემბურგის სასამართლოში. ახლა რა მექანიზმი აქვს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს? ესეც მინდა რომ საზოგადოებას განუმარტოთ, აი რაღაცა სპეციალური რაღაცა მექანიზმების გამოყენების შესაძლებლობა აქვს? კი, ეს მისურეს ვადები სირთულეს წარმოადგენს, მაგრამ რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს ამ სასამართლოსგან? კი ბატონო, სანამ მაგას გადავალ ასევე გეტყვით, რომ სლოვაკეთი იღებს ახლა მსგავს კანონს, საქართველოს მსგავს კანონს, რომელსაც ხშირად მიუთითებენ, მაგრამ სლოვაკეთშიც არის მოლოდინი, რომ ევროპის კომისია, როგორც კი მიიღებს ამ კანონს, სლოვაკეთი მაშინვე დაიწყებს პროცედურას, შემდგომ უჩივლებს სლოვაკეთს, თუ ამ პროცედურამ კარგად არ ჩაიარა, უჩივლებს სლოვაკეთს ევროკავშირის მასშტაბურების სასამართლოში და უნდა ველოდოთ, რომ იგივენაირად, როგორც უნგრეთში, სასამართლო იტყვის, რომ ეს კანონი არ შეესაბამება ევროკავშირის სამართალს და სლოვაკეთსაც მოუწევს მისი გაუქმება. ასე რომ ეს ერთი ვარიანტი არის, შერასაც ამბობ, ანა როგორც სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციებმა გააკეთეს განცხადება, ისინი აპირებენ, რომ სამართლებრივი ბრძოლა გააგრძელონ კანონის წინააღმდეგ და ერთ-ერთი უსათუოდ ალბათ იქნება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში განაცხადის გაგზავნა. უკვე აქვს გადაწყვეტილი მსგავსი საქმე სასამართლოს რუსეთის უცხო აგენტების კანონმდებლობასთან დაკავშირებით და იქაც რა თქმა უნდა სასამართლომ დაარდგინა დარღვევა. იქაც ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო ბუნდოვანება, დისკრიმინაცია, განუჭრეტელი კანონი და ის, რომ კანონმდებლობა არ აკეთებდა განსხვავებას უცხოეთის ლობისტებს, ანუ პირდაპირი უცხოეთის სახელმწიფოს პირდაპირი კონტროლის ქვეშ მოქმედ პირებსა და ორგანიზაციებს შორის და იმ ორგანიზაციებს შორის, რომლებიც არიან სრულიად დამოუკიდებლები და მოქმედებენ ადამიანის უფლებების პრინციპებისა და ღირებულებების დასაცავად. ანუ უნდა ველოდოთ მსგავს გადაწყვეტილებას, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს აიღებს მათ შორის შორის აი იმის გამო, რომ ხო, აღსრულების საკითხი იქნება მნიშვნელოვანი, საქართველოს ცუდი აღმსრულებელია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებიც, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი. ამას გარდა, თუმცა იმ დროისათვის, როცა ეგ გადაწყვეტილება მიღებული იქნება, კაცმა არიცის მაგის ამსრულებელი იქნება თუ არა საერთოდ. დიახ, სამწუხაროდ რუსეთის შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება ძალიან გვიან გამოვიდა, უკვე რუსეთი გარიცხული იყო ევროპის საბჭოდან, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ეს მაგალითი, რომელიც უკვე იყო რუსეთი, ნუ ჩვენ ხო ვიცით ამ კანონის ლოგიკა, ვიცით, რომ ამ კანონის მიზანი არის წეღან, როგორც ვამბობთ, სხვა სამართლებრივ სიტყვაში გადასვლა. რაჩეს ევროპულმა ინსტიტუციებმაც უკვე უკეთიცია ახლა. ანუ ერთ-ერთი მთავარი რგოლი დემოკრატიული სახელმწიფოსი არის ოფიციალურად გამოცხადებული უცხოდ და მტრად, სადაც საფრთხე ექნება დამოუკიდებელ სამოქალაქო მოღვაწეობას, დამოუკიდებელ ჟურნალისტიკას, მედიას, ანტიკორუფციულ გამოძიებებს, არჩევნებზე დაკვირვებას. ანუ ეს ამ სიტყვაში რა თქო და ამის გამო, ამ სიტყვაში ყოფნის გამო, იმიტომ რომ ვიცით რუსეთში შემდგომ რა მოხდა, იმიტომ რომ რუსეთში შემდგომ უკვე ინდივიდებიც გამოაცხადეს ფიზიკური პირები ასეთ აგენტებად, ახლა უკვე არც არის საჭირო არანაირი დაფინანსების მიღება, უბრალოდ უცხოეთის ზეგავლენის ქვეშ მყოფ პირად თუ მოგიაზრე შენი რაიმე განცხადება
ფასადების გამო შეიძლება მოხდე ამ რედაქციაში. ახლა საინტერესოა რომ ბოლო რედაქციაში ამ ჩვენი რუსული კანონის ბოლო რედაქციაში უკვე ფიზიკურ პირებზე და ინდივიდებზეც არის გათვალისწინებული გარკვეული სანქციები. ხო, რეგისტრაცია არ მახსენდება ხოლმე, აი ბევრი ხალხი რო ჩამოვიდა რუსეთიდან საქართველოში რაღაცა პერიოდი რო იყო შემოსევასავით რო იყო ძალიან ბევრი ადამიანი მათ შორის იყო ვინც მუშაობდნენ საერთაშორისო ორგანიზაციებში და ვეღარ გაჩერდნენ იმ ქვეყანაში და წამოვიდნენ აქეთ. ბევრი გამოექცა რა თქმა უნდა ამ კანონს, იმიტომ რომ რუსეთში ყოველ პარასკევს ცხადდება სია იმ ხალხის, ვინც ამ კანონში შედის. აქ არიან ჟურნალისტები, მწერლები, საზოგადო მოღვაწეები, ერთ-ერთი ცნობილი მუსიკოსი მაკარევიჩიც მაშინავე რემინიდან არის გამოცხადებული, მხოლოდ იმის აგენდათ იმის გამო რომ ორი ინტერვიუ მისცა უცხოურ პრესას. სხვა შეიძლება გუშინ ნახე, რუსულ მედიაში თურმე აქტიურად არის ესეთი ცინიკური შინაარსის ნარატივები ტრიალებს, რომ იმ რუსეთის იმ ქალაქებისგან მიმართული, რომლებმაც დატოვეს ქვეყანა და წამოვიდნენ საქართველოში იმის იმედით, რომ აქ შეეძლოთ თავისუფლადე ფუნქციონირად, რაღაცა ორგანიზაცია ჩამოეყალიბებინათ, თავისი ხმა ემაღლებინათ. აი ხო თქვენ ეთქობა არათევნებს თვალყურს, როგორ ზუსტად იწერს ჩვენგან თქვენი ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება ამ კანონებსო და ან ფაქტობრივად იმ ადამიანებსაც რაღაცნაირად მათკენაც არის მიმართული რუსეთის სად გაიქცევით, სად გაიქცევით. რა თქმა უნდა, აქაც მათ მოადგა ეს კანონი. სხვათაშორის შაშან საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს 80-ზე მეტმა რუსმა უფლებადამცველმა და ჟურნალისტმა მისწერა წერილი, რომ ყველა ვინც გამოცხადებულია რუსეთში უცხოეთის აგენტად და შეახსენა რომ ის კანონი, რომელსაც მიღებასაც საქართველო აპირებდა, იყო რუსული, რომ იქაც ზუსტად იგივე ნარატივი იყო, რომ ეს გავს ამერიკის შეერთებული შტატების უცხო აგენტების რეგისტრაციის კანონს და ისინი ამბობდნენ რომ ეს ასე არ არის, რომ თქვენ რასაც აპირებთ არის იგივე რაც ჩვენთან მივიღეთ. გვახსოვს კობახიძის და პუტინის სინქრონიც, გვერდი გვერდადებული რო რეტორიკას არ ხსნის. ანუ ეს შემდგომ იყო ახსნილი რა მოსდევს ამ კანონს და ანუ მათაც ცადეს რომ საქართველოს პარლამენტისთვის მიეწერათ ეს წერილი და აეხსნათ რომ კვერასაც აკეთებთ არის იგივე რაც მოხდა ჩვენთან და შედეგიც იქნება იგივე რაც იყო ჩვენთან. ამიტომ ხადია რუსი უფლებადამცველებით დარწმუნებული ვარ რომ ძალიან დიდი შეშფოთებით უყურებენ იმას რაც აქვს ხდება, იმიტომ რომ საქციებზეც არაერთი უნახე გამოხატავენ სოლიდარობას. საკუთარ თავზე აქვს გამოწვეული. ძალიან დიდი მადლობა. და წარმატებები მინდა გისურვოთ. დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი ჩვენსაც იკეთოთ გადაწყვეტა, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ წარმომიდგენი აი ქიმიურად როგორ უნდა მოხდეს გადაწყობა და სხვანაირად ცხოვრება ჩვენი საზოგადო ეს იმიტომ ჩვენი საზოგადოება და ეს რეჟიმი მგონია რომ ვერაფერი არსებებს ერთ აი წარმო არ გზები გაიყო და საერთოდ საზოგადოება არის იქით წავა ქვეყანას და ეს ადამიანები რომლებიც ხვაგან უნდა ქვეყნის საყვანა ეს მგონია რომ ვერ შეხორცდება ეს კანონი გამორიცხულია. წარმატებები მინდა გისურვოთ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქეთი არაჩოლებრივი საინტერესო საუბრისთვის. დავემშვიდობებით და ჩვენს მაყურებელსაც დავემშვიდობებით. სანამ დავემშვიდობებით მე ტრადიციულად მინდა რომ ჩემი კოკოს 8 ნიშნო კოდი შევიყვანო კოკლის თამაშების პლატფორმაზე სადაც ყველა შეძლევა შანსი რომ დაესწროს ისტორიულ ევროპის ჩემპიონატს და ისტორიულს, იმიტომ რომ პირველად ხდება, როდესაც საქართველოს იღებს მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატში და გათამაშების მეორე ეტაპზე, რომელიც 18 ივნისს გამართება, გაქვთ შანსი რომ მიიღოთ ორკაციანი საგზური ევროპის ჩემპიონატის ფინალზე. მაგრამ ვინც ვერ მოხვდება ევროპის ჩემპიონატის ფინალზე, იმ ადამიანებისთვის არის PlayStation VR 2, Samsung-ის ტელევიზორი და კიდე სხვა ბევრი პრიზი, რომელიც არის საქართველოს და სხვადასხვა პრიზი ასევე არსებობს. მე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ მიყვარს გულშემატკივრებისთვის საფეხბურთო სხვადასხვა აქსესუარები და მათ შორის არის ასე ვთქვათ კოლექცია საიუბილეო შეფუთვების, საკოლექციური შეფუთვების. ხო, თითოეული თავსახურის ქვემოთ არის ვანიშნო კოდი, რომელსაც რო შეიყვანთ არის ერთი გათამაშების ბილეთი და მე უკვე მაქვს 30 ბილეთი და თუ მოვიგე მე რა დაიწყოთ რომ ჩაწყობილი იყოს და რა 31 მაიკოც მომწონს ახლა თავის ბილეთი. წინას არ გავთქილებთ რომ 30 ბილეთი მოხდა, მე არ იყოს რომ რაღაცა ის იყო. დავემშვიდობებით მაყურებელს, წარმატებულ დღეს გისურვებთ ხვალამ. ვიდობიან დღეს გისურვებთ ხვალამ.